არშეხები არ როგორც გამოჩნდა აქ ბძოლა ბურთისთვის ბელიძე და მაშისტესები იღვევა ზილაკაძე ინაკ მაგრამ კარგია გიორბელიძე ბოლომდე თავად წაიღო ბურთი შევიდა საჯარიმოში ჩაწოდება სიასპასი მარცხენა პლანზე გიორბელიძე კარგია ბლაუ სამი ცენტრალური მცველი გიორბელიძემ კარგად ითამაშა შეყვა ბურთ ჩააწოდ გამაშოთ სიგინავა მაგრამ ბოლო წამს ბოლო მომენტში მოახერხა გიორგი არ გავიდა პლანზე მაგალზე სამართი გაკეთებული მოლიავანი ბრძოლა აკეთა პასი გაფრინდაშვილი გაური გაში ზე აიღებს თუ არა თამაშს გიორბელიძე ასეც იქცევა და კუთხურით ვახსენე სათამაშო ტურის და საინტერესოა იმით რომ ჩიხურამ გაგოშიძე არის გამახალ გაგოშიძემ და რა ხდება ჯარიმა გადაცემა დარტყმა